ბამბოს და მე ძალიან ცნობის მოყვარე ვარ. ხომ ბამბო, ჩემთვის სექსში დაუშვებელი არაფერი არ არსებობს ახლა რა, არის აქ ისეთი სალაპარაკო, საღამოს ეთერში ვარ, მაგრამ და ვეკითხები, ვაიმე, კესო, ისე მაინტერესებს, კაცი ხარ თუ ქალი? და მოიჭრება იმედია, უი გოგო, თუ გინდა აქვე ასე მე არ მომწონს. არა, იונה, ეხლა მაგას ქალები შეუძლებიან ერთმანეთს. არა, ისეთი კარგი რუსული აქცენტი თუ მინდება. და გია, იცით რა, მე არჩევანი ჩემზეა, მე ვისთან მექნება სექსი. და ამიტომ ია სტავლიუ ტოჩკი ნატი. მე არ მინდა ბიგენდერთან სექსი ხალხნო და ახლა მე მშულს თუ ვიშურს დასკვნა უკვე თქვენ თვითონ გააკეთეთ. აი მერო ეგ ცოდნოდა რომ პირადი რაღაც ქონდა არ არის აქ ამ შემთხვევაში უნდა არ არის ორი ქალის ურთიერთობა არის ქალისა და მამაკაცის ურთიერთობა ქალის უკაცრავად ქალი ხალობა მარტო სქესი არის ჯერ ჩემი სქესი ჩემი პირადია და ხალობა არის დასაბანი თავით რომ იზიხარ ზეთიანი თავით გადაცემაში აი ეს არის ხალობა ხო მაგალითი შეიმაირმა ხალობა უნდა აიღოს ჩემგან არა ხიმიანი თავით რომ იზიხარ არა მოიტანე ეს არის ხალობა ძალიან აქვს ჩემი თავით არა არა ეს არის ხალობა ეს არის და პრივატს არა ესე არ შეიძლება ესე არ შეიძლება ნახ შეურაცხყოფა რომ შეურაცხყოფა ის რომ ჩემ სქესს და ორიენტაციას განიხილავს ამოიღე მანდი მე არაეთიკური არ ვარ გია, მე უბრალოდ ფაქტებს წვევი. მეც ფაქტი გითხარი, თავი დასაბანი როგორ გქონი თელი სტუდია ხედავს, ეხა ცხიმიანი, თავით მიზიხარ, გადაცემაში და ცოტა ხალოვი ეს არის ძალიან ახთო, ეს ძალიან ნუ ესე არ შეიძლება, ბოდიში გიქვი რა. გია, ნამდვილად ცოტათი შეურაცხყოფელია ჩემი რანგის ადამიანისთვის ასეთი კომენტარი. ეს რანგის ეხა ვერ გამიგე, შენი ცეთი რანგი გაკეთე. გათო. მოდი ეხლა უცბად გადავატრიალოთ თემა და დაუბრუნდეთ იმ ჩვენ თემას, რაზედაც დავიწყეთ. დღეს როგორ შეაფასებდი ქალისა და მამაკაცის ურთიერთობას? როგორები უნდა იყვნენ ქალები მამაკაცების მიმართ და პირიქით? გია, დიდი ბოდიში. მერსი, გეხვეწები. ჩანთაში მიდოს ჩემი ტანის და თმის ზეთი ნიუქსი შემოიტანე. თუ შეიძლება ვაჩვენოთ, ვასწავლოთ როგორია თავის მოვლა. გაითვალისწინებს. რეკლამა გამო. არა, რომ ნახოს მთელმა საქართველომ რა ზეთი მისვია და